Tbilisi-s droit. Mariam Chochias s-autoră rubrica. Ისა მოგესალმებით ყველას თბილისის დროით ახლა საქართველოში უკვე 9 საათი და 35 წუთია რაც მიგვითითებს იმაზე რომ დაგვრჩა სულ რაღაც 25 წუთი და ნაყოფიერად უნდა გამოვიყენოთ ეს დრო შემოგვიერთა მარიამ ჩოჩია თავის სტუმრებთან ერთად და როგორც ყოველთვი საინტერესო თემაზე ვაპირებთ საუბარს შეგიძლიათ თქვენ შემოგვიერთეთ თუმცა იმდენი ვარ სტუდიაში მე მგონი სიტყვის ჩასაგდები დრო აღარ დარჩება ნებოყოფლობით შვებულებაში გავდივარ ეთიშები ხო ხოლმე და ხოლმე მოგესალმებით მივესალმები მსმენელს და ჩვენ ჩემი რუბრიკა დაბრუნდა ეთერში თბილისის დროით, თუმცა რა თქმა უნდა, საღდგომო კვირას ვერ ვიზამდით ისე რომ ამ თემისთვის გვერდი აგვევლო და ამიტომ გადაწყვიტეთ რომ ვისაუბროთ საღდგომო სამზადისი როგორია თბილისში და გარდა ამისა არის თბილისში ბევრი საღდგომო გამოფენა ტარდება. ჩვენ აქ პატარა გამოფენა გვაქვს, შეგიძლიათ რადიო 1 წერტილიჯეზე შეგზანდეთ და იხილოთ კიდეთ ეს ყველაფერი. ის წერო სანეყვაწვილი მომწოს განსაკუთრებული. არა შეიძლება. აი მსმენელი თუ შევა რადიო 1 წერტილიჯის და იხილოს რაც ხდება სტუდიაში და არც სცნერელს არ დავტოვებთ საჩუქრების გარეშე ჩვენი სტუმრები რომლებიც ქმნიან ამ ხელნაკეთებს გადასცემენ მათ საჩუქრებს თუმცა დავსვამთ შეკითხვებს და ამის შემდეგ გადავცემთ საჩუქრებს და ამიტომ მოუსმინეთ კარგად ჩვენს რუბრიკას რომ აი აქედან გამომდინარე მოუსმინეთ კარგად ჩვენს რუბრიკას რუბრიკის ბოლოს დავსვამთ შეკითხვებს იმ თემებთან დაკავშირებით რაზეც ვისაუბრებთ მოდი ჩანაწერს მოუსმინეთ მინეთ ჯერ თუ გაინტერესებთ როგორი იყო თბილისში სამზადისის აღდგომა ადრე იმიტომ რომ მე მეგონა რომ მხოლოდ რეგიონებში იცოდნენ რაღაც განსაკუთრებული წესჩვეულებები ჰქონდათ მხოლოდ რეგიონებში მაგრამ აღმოჩნდა რომ თბილისშიც არანაკლებ სიარულები და რაღაცეები აი მაგაზე გიორგი მე უფრო მეტად მაინტერესებს რამდენად შემორჩა ეს ყველაფერი დღემდე თუ რაიმე ისეთ წავაწყდებით რაც ახლა დღეს უკვე აღარ არის ტრადიციად დედაქალაქში რომ მოვისმენთ მე მივხვდებით შემორჩა თუ არ შემოჭა. ეთნოგრაფი გიორგი ჩინჩალოძე ჩავწერე და აი მოусმინოთ როგორი იყოს აღდგომა სამზადისი თბილისში. მოусმინოთ. ეთნოგრაფიულად რაც არის დაფიქსირებული, რაც გამოაჩნდა ქალაქს არის ეგრეთ წოდებული ნუშის დღესასწაული. მოგეხსენებათ აღდგომის დღესასწაული გრძელდება 40 დღე ამაღლებამდე. პირველი კვირა აღდგომის კვირაში დეულში ეს იყო ნუშის დღესასწაული, რომელსაც აი ქალაქელები აი პოეტურად ეძახდნენ აი კვირაში დეული დღეებს. რადგან სწორედ აღდგომიდან დგებოდა სეზონი, ასე ვთქვათ, ქალაქის ბაღებში, სახელგანთქმულ კვირაში ბაღებში. ქალაქელების გასვლისა და იქ იმართებოდა საადგომოს უფრები ხიმი ეგრეთ წოდებული ლურჯის უფრები პირდაპირ ბაღში მდელოზე მწვანე ახლა დავიბინებულ ბალახზე გაისწრებოდა ხალიჩა და აიქ მედიოდა ესეთი ხიმი და ამას ეძახდნენ ნუში დღესასწაულს რადგან ნუში ყველაზე ადრე წყებდა ყვავილობას ამიტომაც ქალაქელებისთვის იყო გაზაფხულის სიმბოლო და ამ ნუშის ტოტებით ირთვებოდა აი ეს ხალიჩა ღვინის სასმისებით კულა აზარფეშა ყანწები ღვინის ფიქტორას კი და თვითონ მოკეიფეთა რომელიც ერთად ვაჭახელოსნები იყვნენ ანუ ყარაჩაღელები მათი ცოტა ქუდებით ნუშის პატარა ტოვებით იყო დამშვენებული ქალებიც ასევე გუნდგუნდათ დასეირნულდნენ და ეს ქალებიც რა თქმა უნდა თავსაბურავები ჩადრები და გუკეტი კაპებს გუკეტი მორთული ჰქონდათ აყვავებული ნუშის ტოტებით ან მთავარი ასე თქვათ სიმბოლო აი აღდგომის დღეებისა თვითონ კვერცხთან ერთად ქალაქელებისთვის იყო ნუშის აყვავებული ტოები გაზაფხულის სიმბოლო და ნამდვილი გაზაფხული კი თბილისესა წარმოდგენებით სწორედ აღდგომიდან დგებოდა აი ეს ყველაფერი იყო ორგანიზებული და ასეთ მოწესრიგებულ ხასიათს ატარებდა იმიტომ რომ ყველა ამ ქარს პირდაპირ წესდებაში ეწერათ რომ აღდგომას ისინი დღესასწაულოდ უნდა შეხვედროდნენ და უნდა მიელოცათ ქალაქის თავისთვის ქალაქის თავი იყო მოურავი ნაცვალი დიდებულებისთვის და შემდეგ გადიოდნენ ქალაქის ბაღებში და იქ იმორთებოდა ესეთ საფრთხეს ადგილს ამ სიტყვაზე ხდებოდა აგრეთვე ოსტატად დავოცვა შეგიძლიათ და ანუ ამას ყველაფერს ჰქონდა ორგანიზებული ხასიათი ესევე ორგანიზებულად ყოველგვარი ხრეობის გარეშე ბრუნდებოდნენ ასევე უკან უკვიან საღამოს ამ ქალაქის ბაღებში და სკრივებულები ასე თქვა თითქოს ჯარისკაცები არიან და ყველა ხელში ეჭირა ყავილის თაიბული შუაში ანთებული სანთლით მე ნუშის ტრადიციაზე დამწყდა გული
და მინდა რომ იყოს კიდე. ის ფოტოები თუ აღვადგინოს ხან არა. სხვადასხვა სოფელში ჩავდარ ხოლმე, იქ არის ძალიან მაგარი, რომ ბავშვებმა ახლა საათ დაელოდონ, როდის იქნება აღდგომა და ყოველ დღე დარბიან ამ კალათებით და იმენ და გრობენ ამ ბერცებს. არა, გულშემატკივრობა. ხო, ანუ რა ინტერესებს, როდის არის, მაინც დარბიან ამ კვერცხებს. პიონის სტუმრები წარმოადგენს დრო არის უკვე ეს გახლავთ კეთი ლორთქიფანიძე, რომელიც ამზადებს გრავირებულ კვერცხებს, ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზია, მოგესალმებით. გამარჯობა. ფილანში და მოგესალმებით. ასე არის სტუმრად ყოს რობერ შუმანის ევროპული სასწავლების სასწავლო ნაწილი, როგორც ვიცი ხო? ნინო მანჯგალაძე, პროგრამა ანისეტიას ასე ქვია, რომელიც საქველმოქმედო აქცია გაქვთ ხო? სააღდგომა როგორც ვიცი. ნუცა ზაალიშვილი გახლავთ ამ ნამუშევრების ავტორი, რომელიც სხვადასხვა ნამუშევარია, ასე ვთქვათ. და სტუმრად ყავს ბანანა მინდოდაური, არაჩოულები სხვა რუკები ყავს ეთერში. ლამაზი ცხოვრება. ამაზე უკვე ვისაუბრებთ ახსნით. ქალბატონა კეთი, რომ ვთქვათ, აი ამ კვერცხებს როგორ ამზადებთ? სხვადასხვა ეკახი თარიშვილის რუბრიკაშიც ჰქონდა ამაზე საუბარი, მაგრამ მე მახსოვს, რომ ჩვენმა სტუმარმა გითხრა, რომ ბოლომდე არ გეტყვითო. მეთოდს როგორც ამზადება. საინტერესო თქვენ რას გეტყვით ამ მეძებზე? კი ბატონო, დილო მშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მიხარია რომ თქვენი სტუმარი ვარ. ეს არის დღეს რაც მოგიტანეთ, არის ბატის კვერცხი. ყველა მათგანი არის ბატის კვერცხი. სამუშაოდ უფრო ასე ვთქვათ, ადვილი არის ვიდრე ქათმის კვერცხი და სხვა ფრინველის კვერცხი. ნუ არ მაქვს საუბარი იმუზე და სირაქლემაზე. დიახ. დიახ, თავისი სპეციფიკა აქვს, დამუშავებას გულისხმობ. უფრო მყარია ხო ბატის კვერცხი? ქათამთან შედარებით უფრო მყარი არის, მაგრამ ბატის კვერცხზე უფრო მყარი არის ემუ და შემდეგ სირაქლემა. სპეციფიკა ხა სირაქლემა ყველაზე დიდი, როგორც ცნობილია, შეიძლება კილო ნახევარი იყოს ერთი კვერცხი, იმ დაახლოებით 650 გრამი. რა გამოჭრის იმას? გამოჭრაზე. ეს არის სტანდარტული ზომა, სამუშაოდ უფრო ესეთი მოსახერხებელია, მოცულობითაც ძალიან დიდია, შედარებით დიდია ვიდრე ქათმის კვერცხი. მე ამ ეტაპზე უპირატესობას ბატის კვერცხს ვანიჭებ, რადგან დავიწყე ქათმის კვერცხზე მუშაობა, მაგრამ ნუ გადავწყვეტე რომ ამაზე უნდა შევჩერდე ჯერჯერობით. სამუშაოდ უფრო ესეთ კომფორტულია? კომფორტულია, მოცულობით უფრო დიდია, ფორმა ძალიან ესე ვთქვათ, მოსახერხებელია და ბევრი რამის დატკვის შესაძლებლობას იძლევა. სპეციფიკა რა აქვს, რომ თვითონ პროცესი თუ გნებავთ რომ აღწეროთ, აუცილებლად უნდა გაიწმინდოს, გაირეცხოს კარგად, დეზინფექცია უნდა გაუკეთდეს, განთავისუფლდეს შიგთავსისგან, რაც იმას გულისხმობს, რომ უნდა გაუკეთდეს ზემოთ და ქვემოთ აუცილებლად ორი ნახრეტი. წკირის საშუალებით შიგთავსი კარგად უნდა ავურიოთ, ისე რომ არ დავაზიანოთ. მოხარშული არა ხო? ჩვეულებრივი უმი. უმი და დეზინფექცია სწორედ იმით ჭირდება, რომ ქათმის და ფრინველის კვერცხში ზოგადად სალმონელას საფრთხე არსებობს, ამიტომ დეზინფექცია აუცილებლად ჭირდება. შიგთავსი კარგად აირევა და შემდეგ წნევის საშუალებით, ამ რაიმე ინსტრუმენტის საშუალებით, ზოგი პირითაც აკეთებს ამას დამატებით საშუალებებით, ეს სითხე უნდა გამოიდევნოს გარეთ. ანუ ძალიან ადვილად თავისუფლდება, დიახ. გასაგებია. შემდეგ სტუმარს წარმოგიდგენთ, ეს გახლავთ მანანა მინდოდა ორი, როგორც აღვნიშნე უკვე, აი პატარა სხვა რუკები რო ყავს აქ ძალიან ლამაზები, მათი ავტორი, ასე ვთქვათ. ის განაკეთებს ამ ცხრებს? ამას ვაკეთებ. ამატყლისგან? ხო, მარტო ცხოვრება ბეგემოტის არის. ხო, აი ბეგემოტიც ყავს. ხო, მაგრამ აი ცხოვრები დასაკეთებს. ქართული ორნამენტიანი ბეგემოტი. როგორც ვთქვი, თქვენი ეს ნამუშევრები გამოფენილი იქნება არტ გალერია ვაკეში, აბაშიძის 57 ნომერში, საავტომობილო ვაკეში. აი არის გამოფენილი. ხშირად ვფენ არტ გალერია ვაკეში და წარმოსებითაც ეს სპეციალურად საავტომობილო მასალაც მაინტერესებს. სხვადასაც არა, კვერცხები ხა საავტომობილოთ არის, ეს რაც ამ წუთში რაც მაქვს, იმიტომ რომ ყველა უკვე რეალიზებულია და ეს მატყლია, რასაც ხედავთ ჩვენ. დიახ, დიახ, ეს არის მატყლი. აჰა, გასაგებია და შემდეგ შეღებები. ეს იქნება სპეციალური ნემსით, ნემსით ითექება, ამას ქვია შალი მოთეთო. დიახ. და ჩემთვის ძალიან სასიამოვნო სამუშაოა. დამღლელიც არის, თქვა თერაპიაც არის ერთგვარი, ხო? მაგრამ ნუ აზარჩიც შესვლა და აი რომ დაიწყებ მე სამკვერო ყველაფერი აბსოლუტურად ტკივა მხრები, ყველაფერი. მე ვხდები რომ უნდა დავანებო თავი და როგორ შუმანის ევროპულ სასწავლებელთან გადავინაცვლოთ. ქალბატონო ნინო, გვითხარით თქვენი გამოფენის შესახებ რა ხდება?
მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი სკოლა უკვე 15 წელს ითვლის და ამ ხნის განმავლობაში უკვე ტრადიციად ჩამოყალიბდა ის, რომ ყოველწლიურად, წელიწადში რამდენჯერმე საშობაოდა საღამოთ, ბავშვების ხელნაკეთი ნივთები გამოგვაქვს საქველმოქმედო აქციაზე, იმართება გამოფენა, გაყიდვა და შემდეგ ამ შემოსული თანხით ვეხმარებით სხვადასხვა ორგანიზაციებს, გაჭირვებულ ადამიანებს. სკოლის ფუნქცია არის სწორედაც ის, რომ ბავშვები განათლებასთან ერთად ბავშვები გაიზარდონ მორალურად, ისეთი დადებითი პიროვნებები და ამიტომაც ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გუშინ სწორედაც ჩატარდა ასეთი საღდგომო გამოფენა ბაზრობა, ბავშვების ხელნაკეთი ნამუშევრები გამოიფინა, ძალიან დიდი სიხარულით ელოდებიან ხოლმე ბავშვები ამ დღეს და ძალიან მრავალფეროვანია ყოველთვის აი ეს გამოფენა. ქაბატონი ნოცა, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად არის, ხელმძღვანელობს სწორედ დიახ პროგრამა ანუცეტის მოსწავლეებთან ერთად. დიახ ნოცა, კაპიტანი ნოცა ხელმძღვანელობს. ბავშვებთან ერთად აკეთებთ ხო? დიახ, ბავშვები აკეთებენ, ვუ ხელმძღვანელი ვარ, თორე ეს ყველაფერს ბავშვები აკეთებენ. რთული გასაკეთებელია? არ არის რთული. აუ იმის ისტორია მაინტერესებს. ქვემო რომის ისტორია. აი წვანეთმები რომ აქვს ყმაწვილს. დიახ, დიახ. ანუ ეს ეგრე წოდებული. აუ სახლის პირობებში საშკარად შესაძლებელია მომზადება. ბებოსო ჩუმში მოპარო. ბებოსო ჩუმში მოპარო, შემდგომ აიღოთ ხორბალი, ცოტა ჩაყაროთ, შემდგომ მიცა. და ახორბალი და მიცა ერთად? აჰა. თუ ჯერ მიცა? არა, ხორბალი, შემდგომ მიცა და მე უნდა გაკვანძოთ. აჰა. წყალი დაასხათ, იოგურტის ყუთი აიღოთ, რომელიც გაჭაბი არის, ცარიელი. რალამას უნდა დასწოთ. ძალიან პრაქტიკულად ეს წვერის და თმისამოსვლის უბნები როგორ შეგვიძლია? თუ თქვენ არ გიცოდეთ წვერი ქონდა? არა, გვინდა რომ ქონდეს. თუ გნებავთ, მაშინ როგორ გადრებოთ? იუ ბიჭი არის ეს კაცო. კაცონარი ამ შემთხვევაში ხო. ეპილაციას აღარ დაუკეთ. აა, ან ეპილირებულია, რა თქმა უნდა. გიორგი დაწყვეტი. თუ ხსმენიათ, მაინტერესებს ჯოჯოების შესახებ რამე. საერთოდ ჯოჯოობა როგორია? ჯოჯო ვიცი რაც არის, მაგრამ ჯოჯოობა რა? აი ესე თურმე საღდგომასთან არის დაკავშირებული და ესეც ძველ თბილისს უკავშირდება. გიორგი ჩინჩელძე გვესაუბრა მასთან დაკავშირებითაც. მე რომ არ აქვს ნახა, მოდი მოусმიათ ჩანაცვლებს. ჯოჯო ერთი ხვლიკის ნაირსახეობა ვიცი. კი, კი, აი კავშირშია. და მას უკავშირდება, მოусმინეთ. დიდები არიან. მეორე თავისებურება კიდევ აი ეს მასობებს დასტურდება, ეს არის ეგეთწოდებული აი ეგზოტიკური და სათაურის ესეთი ნაური კონდანსაც აუს ეხო ჯოჯოობა. მეორე ნაირად ხვლიკთა დღესასწაულსაც კი ეძახდნენ ამას. აი ეს ფიქსირდება ძველუბანში, ავლაბაში, გრის და ერთ ციცაბო კლდეზე გამოქვაბულში. ამ დღეს გენოლაშვიდეულის აღდგომის კვირის სამშაბათს ესეთი წესი ჰქონდათ, რომ დილაადრიან შოუთ მათო ქალები იღებდნენ ამაში მონაწილეობას, იქ ციცაბო ბილიკებით ჩადიოდნენ ამ გამოქვაბულში და იქ ეს ადგილი ჯოჯოების სიმრავლეთ იყო ცნობილი ხვლიკების და აი კომედიოდენ და შაქრის ნატეხებს ტოვებდნენ ამ გამოქვაბულში. და ესეთი ის კონდათ მინიშნება, რომ თუ ეს ჯოჯო გამოვიდოდა და ნატეხს შეჭამდა და გაუჩინარდებოდა, ესე იგი მათი თხოვნა შესმენილი იქნებოდა. და რა თქმა უნდა, მათი თხოვნა უკავშირდება ძირითადად საბედოს და თუ ვინმე ახლობელი ადამიანი ყავდა სადმე შორს ან სადმე ტყვეობაში. მეორე დღეს სანაგებოდ მივიდოდა და ნახავდა თუ ნატეხები აღარ იყო, ესე იგი კეთილნიშნად დაფიქმებოდა, რომ იქ მათი თხოვნა შესმენილი იქნებოდა. აი ესეთი საინტერესო ტრადიცია ყოფილა ჯოჯოობა. რა მაინტერესებს ანუ ჯოჯოებს რომ ურღებდნენ იმას რა ქვია სიმყოდროს და ატკბობდნენ პირიქით. რა ვიცი. სადარა ის ჯოჯოები. კიდევ ერთ ტრადიციაზე უნდა ვისაუბროთ, თბილისელ სწორედ თბილისელ ქალებზე რომ რომელთაც გქონდათ კიდევ სხვადასხვა ტრადიცია ის სწორედ აღდგომის კვირეულში. აი ამასთან დაკავშირებითაც მოვისმინოთ ჩანაწერი და მსმენელს შევახსენებ, რომ მოусმინოს კარგად, იმიტომ რომ ამის მიხედვით გავათამაშებთ შემდეგ საჩუქრებს. ჯოჯოების რეაქცია. მოყოლილი აღდგომიდან ამაღლებამდე თბილისის ქალებს ეგეთი შეულება ჰქონდათ, რომ 7 ორშაბათი ზედიზედ მიემართებოდნენ აღდგმის თანახმად ფეხიშველანი დიდუბეში, დიდუბის ღვთისმშობლის ხატის მოსალოდნელად. ოდეს სასწაულ მოქმედებას ეთხლებოდა და ქალაქს იცავდა ეპიდემიური დაავადებების საგანო შავი ჭირისაგან და ხუთშაბათობით აღდგმას დებდნენ და მამა დავითზე ადიოდნენ, მე იქვე გვერდით წყაროსთან აუცილებლად მოსავდნენ წყაროს ხალხს და ამას აკეთებდნენ უშვილოებს. მათი გადმოცემით წარმოდგენაში ამ წყაროსაც სასწაულ მოქმედებას ძალა მიეწერებოდა და უშვილოთა შემცნენი იყო ასე თქვა და შილოსნობის მიმცე. ამ ქრებს ჰქონდათ კიდე ესეთი ჩვეულება, რომ 7 ორშაბათის ეზეთ უქმოდნენ, ანუ ხელსაქმეს ხელსამოკიდებ იხდიდნენ საღდოს
სხვას კიდულოზე ნაკეთებენ შილაფლავს, წვადებსაც და ამას მოწყალების სახით გაცემდნენ ნატივს პატიმრებზე და ნატივს ქვრივობლებზე უპოვარებზე. ესეც აი ამ პერიოდში ამას ამ საქმეს აუცილებლად აკეთებენ. მათი თქმით აუცილებელი იყო, რათა ქალაქათა ბაღებში უხვი მოსავალი ყოფილიყო ნათესების და ხილის ეთყვას და კალიას არ დაეზიანებინ. დაუბრუნდით ეთერში და მაინტერესებს უმრებს თუ სმენიათ რამე ამ ტრადიციებზე. ჯოჯოების, ნუშობის. სხვა ტრადიციები შეიძლება გსმენიათ რამე აღდგომასთან დაკავშირებით. წელს ჯოჯოებთან მე. შენ რა გინდა, კალები მივიდივა. მე დედალ ჯოჯოებთან მივიდი. კოკონობას. აი, ჭია კოკონობა კი გუშინ ჩემთან და ეზოში იმხა ჭია კოკონა ანთეს ბავშვებმა რო. გაიმორნენ ხო? სახანძრო და იმე ჩააქრო. უი რა საფ. ანუ ჭია კოკონაზე რომაც ვერ დააგიხარდა. მოდი ერთ ჩანაწერსაც მოусმინოთ, რომელიც ეხება სხვათშორის საბურთალო სახელი, აქედან მოდის, კი ყოველს გსმენია, ბურთაობა იმართებოდა ხოლმე, მაგრამ თურმე ყველაზე ხშირად აღდგომის დღესასწაულზე იკრიბებოდნენ ხოლმე საბურთალოს ტერიტორიაზე ადამიანები, იპოდრომის ტერიტორიაზე. მოусმინოთ ჩანაწერს და შემდეგ დაუბრუნდეთ ეთერში და გავათამაშოთ უკვე საჩუქრები. შეხვედრია მე გეტიცნობა, რომ უშუალოდ აღდგომას არა, მაგრამ აი კვირა ცხოვრობას, ანუ აღდგომის დროზე დიდი ზეი მიმართებოდა და კვირა ცხოვრების თავზე გუნი ელიას უბანში იყო თუ აჯოღორეც და ავლაბარის საზღვარზე კვირა ცხოვრების მთა იყო, ზედ იყო აღმართული კვირა ცხოვრების სახელის ეკლესია და იქიდან აი მთიდან აგორებზე მკვეთრებს და იმიტომ დაერქვა ამას სები კრასნაიგორკაზე და აკაური რუსები და მაგრამ ეს შეულებო თითქოს მათმარიდებოდნენ რუსებმა შემოიტანეს ორი ქართველებს ეგეთი წესი არ კონდათო. ქართული ტრადიცია უძველი იყო, უშუალოდ აღდგომის დღეს საბურთალოს მოედანზე გასვლა, საბურთალო მოგეხსენებათ ქალაქის გარეუბნად ითვლებოდა. აი მინდორზე გავიდოდეთ და იქ კვეთხეს აჭიდებდნენ ერთმანეთში, ანუ აი როგორ დღეს არის მიღებული საბურთალას ეძახდნენ ქალაქელებს საბურთალას ნახეთობებას მაქედან მოდის, რომ იქ იმართებოდა ბურთაობა, ჭირითი ყაბახი და ესეც სპორტული შეჯიბრებები და მოგეხსენებათ ეს თვითონ აღდგომის ასიდან მომდინარე სკოლის გამარჯვებას და ამას ეს თამაშობები დაღეშავდა ქალაქის მაღალ საზოგადოებაში უკვე ნელ-ნელა დაიწყებას ეძლებოდა წელი წესებიო და იქ უკვე ბოლონის პროსპექტზე საინოვდნენ ანუ ევით საზოგადოება და პიკნიკები და კავალკადები ეწყობოდა და უკვე ევროპულ სტილზე ასე თქვა აღნიშნავდნენ და ესეთი ხალხური წესები უფრო დაბალ აი ვაჭახელოსნობაში იყო შემონახული. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და მე მგონი ცოტა ხანში დრო დადგა იმისა, რომ ჩვენი არაჩვეულებრივი მსმენელები დავასაჩუქროთ. ოღონდ უნდა დაიმსახურონ, ისე მარტივად არ ხდება. კი, კი. მოდი ჯერ გავათამაშოთ ქალბატონი ქეთის საჩუქარი, რომელ სამუარჩევთ აბა და რომელს ქალბატონი ქეთი? გავიმეტებთ მსმენელისთვის. აი, ერთ-ერთი პირველი, რომელიც წინდებს. აჰა, ბატის კვერცხი გახდება ჩვენი, კარგად გრავირებული. თუ რა თქმა უნდა ეს კითხვაზე გვიპასუხებს. დავასვათ ასეთი შეკითხვა, მე უკვე გითხარით, ჩანაწერებს მოусმინეთ მეთქი. რომელი მცენარე იყო აღდგომის სიმბოლო. ой ай ყველაზე ლამაზი შეარჩია ქალბატონის კურცებინა მაგიდა აბაგელოდებით 240 11 92 42 გაი მეორე კითხვა უკვე მსმენელია ეთერში მოგესალმებით და კითხვას გაგიმეორებ დილანშიდოვი აი გაგიმეორებთ ახლა შეკითხვას რომელი მცენარე იყო აღდგომის სიმბოლო ნუში აი, თქვენ დაიცახურეთ. ყურადღებით გვისმენდით ესე. რა რთული კითხვაა. იცოდით ამ ტრადიციების შესახებ? არ ვიცოდი, არც ნუში, არც ჯოჯოობა. თან ყველაზე მთავარია, რომ ეს არის თბილისური ტრადიციები მხოლოდ. მადლობა თქვენ რომ გვისმენთ. ტრადიციების გაცნობა ძალიან გვაყოფილი ვიქნები. ძალიან დიდი მადლობა რომ გვისმენთ და გადმოგეცემათ ეს საჩუქარი. არ გათიშოთ, ჩვენს რესურსს გაესაუბრეთ. მოდი ახლა გავათამაშოთ მეორე საჩუქარი, ეს არის რობერ შუმანის ევროპული სასწავლებისგან. რომელი საჩუქარი გავათამაშოთ? აი ჭიქა როგორც ვიცი ერთი და აი მათი ორზე მისაკრობით გავათამაშოთ. კი ბეტონ სიამონებით. აა ჭიქაში რადებს ისიც უთხრათ მსმენელს, მარტო ჭიქა არა. როგორც გითხარით, ჩვენი პროგრამა ანიცეთ სკოლა ანიცეთი 15 წლის არის და შარშა მქონდეს ორი საუბილო წელი. ამიტომ ის დავამზადეთ ჩვენ ჭიქები და შეგვით არის ჩანთა ეკოლოგი
ნამდვილად სუფთან ნაჭირს ჩანდა, სადაც წარწერა მოთავსებული ასევე სარეკლამო ჩვენი ინიციატივის. შიგნით არის ბავშვების დამზადებული კვერცხი, ჩადებული ეს აღდგომა, რომელიც შეგვიძლია ესე ამონებით გადაბაჭიათ, გებატონო, გადავცეთ საჩუქრად და ასევე მაცივარზე მისაკრობი კვერცხი. სმენელი ყავს ბავშვების გაკეთებით. სმენელი ყავს და ჯერ შეკითხოს და შემდეგ გავესაუბროთ უკვე სმენელს, აი გიორგი ბევრი იცინა კიდეც ამ სახელწოდებაზე, ამ ტრადიციის და ვისაუბრეთ ჩვენ გამოქვაბულში რომ მიდიოდნენ ქალბატონები და შაქრის ნატეხებს ტოვებდნენ იქ. გიორგი. ჩავშალე ახლა კითხვა. ჯოჯოობაზე უნდა და მარიამ დაესაკუთრა. ჯოჯოობაზე უნდა მე დავსაკითხო. შეცვალე კითხვა მარიამ. მე დავსაკითხო სადო რა საჭიდებდნენ საბურთალოს მომენტაზე? მოსახლეობა. გიორგი გაზიაკი. გავაძევოთ ეს სტუდიაში. მოგესალმებით, მე როგორც ვთქვი არის ხომ სმენელი და მაშინ პირდაპირ დავუსვამ შეკითხვა. დილაშიდობისა. დილამშვიდობით. მოგესალმებით. მაშინ გიორგი ჩამიშალა, ასე ვთქვათ, კითხვა მქონდა მომზადებული და სხვა შეკითხვას დაგისვამთ. თბილისელი ქალბატონები ხშირად მიდიოდნენ ხოლმე ამ ტაძარშიო ყოველ ორშაბათს აღდგომიდან ამაღლებამდე პერიოდში და ხომ არ გახსოვთ რომ ტაძარზე იყო საუბარი? სავარაუდო პასუხები ხო არ არის რამე? მოდი მოვიფიქროთ, მოდი მოვიფიქროთ. იქნებ სმენელი გველოდება უკვე და მე მგონი პასუხი არის, ამიტომ სამართლიანები არ ვიქნები. დილამშვიდობისა. მოგესალმებით. ალო. დიახ, გისმენთ. დილამშვიდობისა, დიდუბის. დიახ. გილოცავთ, გილოცავთ. თქვენია ჭიქა, კვერცხი მისაკრობი მაცივარზე და კიდევ ჭიქაში დევს სხვადასხვა ატრიბუტი. გაესაუბრეთ ხმისჟორს. მადლობა თქვენ რომ გვისმენთ ყურადღებით. ძირფასო სტუმრებო, ჩვენი დროც ნემნელა იწურება, ჩვენი გადაცემაც დასასრულისკენ მიდის და შეგიძლიათ თქვენ ჩვენს არჩეულებრივ მსმენელებს, მოქალაქეებს წინასწარ მივლოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. კაპიტანიკეთი, დიდი მადლობა, მიულოცავ ყველას. მნიშვნელოვანი დღესასწაულია, ვისაც ვინც ყველანი ჩვენთან, ყველა ჩვენთანგან ველოდებით განსაკუთრებით ამ დღესასწაულს და ჩვენ ოჯახებს არ მოაკლდეს მადლი აღდგომის დღესასწაულის. ბატონო. აბა, ისმე. გილოცავ ჩვენ თანამოხალხენო, სულ ყველას ამ წინვალი დღესასწაულს და გისურვებ კეთილდღეობას, მატერიალურს და სულიერად გაძლიერებას. ვენი სკოლა რას ამბობს? სკოლა. სკოლის სახელითაც, სკოლა ინიციატივის სახელითაც და ჩვენი სახელითაც ვულოცავთ ყველას ამ წინვალი დღესასწაულს, ჯანმრთელობა, ბედნიერება და ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობა. მოდი ჩვენც მივულოცოთ. მე აღარ მომეცემა საშუალება აღდგომამდე. არც თქვენ მართალია. ამიტომ წინასწარ გილოცავთ აღდგომის წინვალი დღესასწაულს და შემდეგ აღდგომის კვირაში წინვალის შვიდეულში უკვე დაუბრუნდებით ჩვენეთეში და საინტერესო თემებსაც შემოგვიტანებით. არის ეს სამოსავი გორი ჯვარი გორში და იქ სანამ ბევრი ჯოჯოა და დაკვატეჟებთ შეხვედრაზე ჯოჯოებთან შაქარი იქონდეს აგარი თქვია აგარიდან შაქარი შეიძლება კი ბატონო შაქრის კუნიტებზე გიჯდებიან ისინი შაქარი ყინულს რო დახეა სხვადასხვა ჩემს ხენსაც უყურს შაქრის კუნიტები ასე რომ იქ შეგიძლიათ ჯოჯოები ჯოჯოებიანი იქში ძალიან ხოთო ცხენი მერე მოკლედ მადლობა თქვენ ძირფასოს სტუმრებო რომ გესტუმრეთ დილიდან თქვენი არაჩვეულებრივი ნამუშევრები წარმოგვიდგინეთ პატარა გამოფენა გქონდა ფაქტო ფაქტობრივად მადლობა მარიამ სიმისთვის რომ ესეთი საინტერესო სტუმრები დაპატიჟა ჩვენთან და დასრულდა ჩვენი ეთერი პიკი საათი ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა შეგახსენეთ რომ გიორგი სოფიტაშვილი და ლანა ბლიაძე ვიყავით თქვენთან რის ნახევრიდან შემდეგ მარიამ ჩუჩე შემოგვერთდა და მოკლედ აი ესე ხალხ მრავლობით დავასრულეთ წინასწარ გილოცავთ აღდგომას იმიტომ რომ მე ჯერ ნამდვილად აღარ მოგვეცემა შესაძლებლობა რომ მოგილოცოთ და მინდა ყოველას წარმატებული და ბედნიერი დასვენება გისურვოთ იმიტომ რომ ეს დღეები იცვენებს სრულიად საქართველოს გიორგი შეგი მე დამშვიდობებ მიულოცავ წინასწარ, თუმცა მე უკვე შემდეგ კვირაში უკვე მიულოცავთ უკვე, როდესაც დადგება ეს შესანიშნავი დღესასწაულები ეს პერიოდი მთლიანად. ძალიან კარგი სტუმრები ყავდა, ძალიან ხალხმრავალი და ნივთმრავალი ეთერი გამოგვივიდა და ესეთი ძალიან საინტერესო იყო და დახუნძული და ცოტა მაპატიეთ რა ავლაზღანდარდი, მაგრამ ჯოჯო თავისი გააკეთა დღეს. გემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებას, დროებით.